21 წლის ბაიკერი ემსხვერპლა ავარიას მთაწმინდის გზაზე. Არსებული ინფორმაციით დიდი სიჩქარით მოძრავი მოტოციკლი და მსუბუქი ავტომანქანა ერთმანეთს შეეჯახა, რის შედეგადაც 21 წლის ბექას ეხნიაშვილი დაიღუპა. ავტომანქანა საპარლამენტო უმცირესობის წევრის გიგი წერეთლის ვაჟი მართავდა. მეცხრე არხთან საუბრისას გიგი წერეთელმა მომხდარი დაადასტურა, თუმცა შვილის ბრალეულობას ის უარყოფს. ირაკლი მამალაძე ისაუბრებს ახლა დეტალებით. ირაკლი, რა მიზეზით მოხდა შეჯახება და დაწყებულია თუ არა გამოძიება? გამოძიება დაწყებული აღნიშნულ ფაქტზე, ნინო. 21 წლის ბექა სეხნიაშვილი უკვე გადაასვენეს საკუთარ სახლში, რუსთავში. ჩვენი გადამღები ჯგუფი დღეს რუსთავში იმყოფებოდა. მე შეგახსენეთ, რომ შემთხვევა გუშინ ვიღანღამით, ღამის 12 საათზე მოხდა დაახლოებით. ბაიკერთა ჯგუფი, ბაიკერები ჯგუფურად გადაადგილდებოდნენ მთაწმინდის ტერიტორიაზე, რა დროსაც საპირისპიროდ მომავალ მერსედესის ტიპის ავტომანქანას შეეჯახნენ. ახლობლებიდან, გარდასული ახლობლებიდან ნაცნობი აცხადებდა, რომ 21 წლის ახალგაზრდამ ეს აღნიშნული მოტოციკლეტის რამდენიმე დღის წინ შეიძინა. ახალი დაღირი ყავდა ეს მოტოციკლები, ახლა ხელახი სამი დღის უკვე ჯგუფი ყოფილა რამდენიმე ბაიკერებს თუ რაღაცა ეძახიან რამაც. მოყვარულები იყო, როგორც ვიცით. ვის დაეჯახა უფრო არ გაქვთ ინფორმაცია? ყველაფერი არ ვიცი, ინფორმაცია რაღაცა არ ვიცოს. დღესვე ცნობილი ხდება, რომ ავტომობილს მართავდა პარლამენტარის გიგი წერეთლის ვაჟი, 23 წლის ნუგზარ წერეთელი. გიგი წერეთელი მეცხრე არხთან საუბარში აცხადებს, რომ მისი შვილის ბრალეულობა არ იკვეთება და საუბარია იმაზე, რომ ბაიკერმა გადმოკეთა საპირისპიროდ გზა და ამ დროს მოხდა ეს უბედური შემთხვევა. ჩვენ შეგვიძლია გიგი წერეთლის კომენტარი მოვისმინოთ. მოტოციკლი გადავიდა საპირისპირო მხარეს და შეეჯახა საპირისპირო მხარეს და მეტი ხალხი უამრავი ციკლელი იყო, უამრავი მოწმე იყო და ასე შემდეგ. ესენი ჩამოდიოდნენ ოქროყანიდან და ისინი ამოდიოდნენ ბაიკერები თბილისიდან. ნინა, როგორც გითხარით, დაწყებულია გამოძიება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ბაიკერი სიცოცხლე ემსხვერპლა ავტოავარიას. სულ აქამდე შინაგაზაქმეთა სამინისტროს მონაცემებით 5-მდე შემთხვევა დაფიქსირებულია. ძირითადად ეს შემთხვევები გამოწვეულია გადაჭარბებული სიჩქარით. გამოძიება შინაგანსაქმეთა სამინისტრო აწარმოებს და აღნიშნულ საქმეზე დეტალები მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც სატრანსპორტო საშუალებებს ექსპერტიზა ჩაუტარდებათ.